ხომ არ არის სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობა აზარტული კომპანიების მიმართ? გადაგიხადოთ მოწვევისათვის. რაც შეეხება ამ საკანონმდებლო რეგულაციებს, რომელიც ძალიან ბევრი წელია მუშავდება და ფაქტობრივად 2014 წლიდან უკვე აქტიურად დაიწყო ამაზე პარლამენტში მუშაობა, შემდეგ შეჩერდა, ახლა ისევ დღის წესრიგში არის და არსებობს ასეთი კომისია, სადაც შედიან სხვადასხვა სტრუქტურის წარმომადგენლები, მათ შორის სამთავრობო და არასამთავრობო უწყების, თუმცა ასე ვთქვათ, პროცესი მიმდინარეობს და გადაწყვეტილება მაინც ჯერჯერობით არ არის მიღებული. ამის მიზეზები არის, რა თქმა უნდა, ძალიან სუბიექტური და ჯერჯერობით ადვილი არ არის ამ მსგავსი ტიპის კანონმდებლობის შემუშავება და მიღება, გამომდინარე იქიდან, რომ არის კერძო ბიზნესი და ძალიან ძნელია ადამიანების თანხwebdriver, აზრთა თანხwebdriver ამ ბიზნესთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ რეალურად უნდა შევაფასოთ ჩვენი მოცემულობა, რაც გვაქვს ქვეყანაში. ძალიან მძიმე ვითარება, რეალურად ხდება სუიციდები ამის გამო, გაყიდული სახლები, დანგრეული ოჯახები, აი წარმოუდგენელი სიტუაცია არის და ფსიქოლოგიურად ადამიანები გახდნენ ლუდოვანები, რასაც ქვია, ანუ დამოკიდებულები ამ თამაშზე. რეალურად სტატისტიკას რომ შევხედოთ, ღია გამჭვირვალობა საქართველოს ჩაატარა კვლევა და ამ კვლევის თანახმად მხოლოდ 6%-ია მოსახლეობის ჩართული. ეს არ არის რეალური სტატისტიკა, მოგეხსენებათ, ძალიან ძნელია რეალური სურათის წარმოჩენა და რომც იყოს, ასე ვთქვათ, რეალური სურათი და 6% რომც იყოს ევროპის ქვეყნებს თუ გადავხედავთ იგივე განვითარებულ ქვეყნებს, სადაც ასე ვთქვათ, მოწესრიგებულია საკანონმდებლო დონეზე და ზოგადად მოქალაქეობრივი თვითშეგნებაც არის განსხვავებული ამასთან მიმართებაში, იქ 2 და 3%-ია თამაშზე დამოკიდებული ადამიანების. რაც შეეხება 2017 წლის მონაცემებით, აი თქვენს ნახსენეთ შემოსავლების სამსახურის მონაცემებით, სათამაშო ბიზნესის ფრუნვა 5.6 მილიარდია და 5 წლის განმავლობაში 6-ჯერ არის გაზრდილი. ეს ნიშნავს, რომ უფრო და უფრო რთულდება ჩვენი მოქალაქეების დამოკიდებულება სწორედ აი ამ აზარტულ თამაშებზე. და ყველაზე საგანგაშო ის არის, რომ ჩართული ადამიანების ასაკი არის 15-დან 35 წლამდე. ეს არის შემაშფოთებელი, იმიტომ რომ ესენი არიან ახალგაზრდები, ვისაც უნდა იდგეს დღევანდელი საქართველოს მომავალი. რომ საუბრობენ განათლების პრობლემას და ეკონომიკას და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ურთიერთთანხმდრაშია, მაგრამ რეალური პრობლემის სათავე საიდან მოდის, ხომ რატომ არის ეს პრობლემები? იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდები არიან ფსიქოლოგიურად მოუმზადებლები ამ ყველაფრისთვის და საერთოდ რაზე არის საუბარი, როდესაც აი 500,000 ადამიანი ოფიციალურად არის აღიარებული, რომ არის მოთამაშე და არაოფიციალური სტატისტიკით უკვე მილიონს გადააჭარბა და ეს არის ნამდვილად შემაშფოთებელი სურათი და უფლება არ გვაქვს, რომ ჩვენ ამ თემაზე არ ვიმუშაოთ და არ გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები. თუმცა თქვენი მუშაობა მხოლოდ ამ საქმეს არ უშველის. თამარ, ვიცით რომ კითხე მაკას წეგან რომ წლებია ეს პროექტი შედის პარლამენტში, თუმცა რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო ეს ამ პროექტის განხილვა გადაიდება. თქვენი მოსაზრებით, რატომ არ არის ხელისუფლება, ჩვენი მთავრობა დაინტერესებული სწორედ აზარტული თამაშები გარკვეულ ჩარჩოებში ჩასვას? იმიტომ რომ პირველ რიგში ზუსტი სტატისტიკა არის გამოსაძიებელი და ზუსტი მონაცემები უნდა დაიდოს, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ საქართველოში აზარტულ თამაშებში მხოლოდ ქართველები არ არიან ჩართულნი, ესე ვთქვათ, სამხრეთ კავკასიაში, თბილისი ითვლება, ესე ვთქვათ, კავკასიის ლას-ვეგასაც კი მოიხსენიებენ და სომხეთიდან თუ აზერბაიჯანიდან და თურქეთის ტერიტორიიდან ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის და ხარჯავს ფულზე ჩართულია აზარტულ თამაშებში. რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ არასრულწლოვნების ჩართულობა ასეთ თამაშებში დიდია, ეს რეალურია. და ვთვლი, რომ პირველ რიგში აი ამ ფაქტორზე უნდა გამახვილდეს ყურადღება და რაც შეეხება მთავრობას, ალბათ ჯერ თვითონ ჩამოუყალიბება არის და ახლა გახდა ეს თემა ბევრად აქტუალური და სავარაუდოდ ნელ-ნელა წინ წაიწევს პროცესები და შემუშავდება რაღაც კანონპროექტები, რომელიც დაამყარებს რეგულაციებს. რეალურად საჭიროა ზუსტი კვლევა იმასთან მიმართებაში, საიდან მოდის პრობლემის სათავე. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ხელმისაწვდომი გახდა და დერეგულაცია მოხდა, ეს სწორედ წინა ხელისუფლების პირობებში იყო და რეალური გამოწვევების მიზეზებზე რომ ვისაუბროთ, ამ ბიზნესით მოგებიდან ბიუჯეტში შედის მინიმალური თანხები, 4-5 ჯერ ნაკლები შედის, ვიდრე სხვა კერძო ბიზნესით.
რეალურად ბიუჯეტი მოგებას ამით ვერ ნახულობს, მაგრამ სამაგიეროდ გვაქვს მეორე ფაქტორი და უნდა ვთქვათ სიმართლე, ხო? არჩევნებში ხდება პარტიების დაფინანსება სწორედ მათგან, არის შემოწირულობები და სწორედ ეს არის განმაპირობებელი ფაქტორი. ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ მოსახლეობას არ ვუთხრათ ეს სიმართლე და ეს ოფიციალური მონაცემებით ევსაიტებს. გადაცემის პირველი ნაწილის დრო ამოიწურა, გადაცემის მეორე ნაწილში გავშალოთ ეს თემა და პირდაპირ მივაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას აი ამ ახალი რეგულაციების შესახებ ინფორმაცია. გადაცემის პირველი ნაწილი მოგეხსენებათ დასრულდა, წინ საინფორმაციო გამოშვება გელით, მე კი საინფორმაციო გამოშვების შემდგომ დაგიბრუნდებით დროებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მე ჟურნალისტი ქეთი შერგელაშვილი ვარ, ჩვენ კი გადაცემაში სტუმრად გვყავს საქართველოს მდგრადი განვითარების ასოციაციის თავმჯდომარე მაკა ტოხიშვილი, ამავე ორგანიზაციის წევრი თამარ, პატარაია, დამფუძნებელი ლელა, გულედანი და წევრი სანდრო, თორდია. კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას იმისთვის, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. სწორედ აზარტულ თამაშებზე საუბრობდით მაკა, რა რეგულაციებზე არის საუბარი, ანუ რა რეგულაციები გადაწია პარლამენტმა გასახილველად შემდგომ, ჯერ კიდევ არ ვიცით ხო, როდის განიხილება ეს პროექტი? ანუ პირველ რიგში ვსაუბრობდით ამ პრობლემის სათავეებზე, რომელშიც შედის ეს დერეგულაციები, რომელიც გარკვეულ, ანუ ესე ვთქვათ, წლების განმავლობაში მოხდა. არა მხოლოდ დერეგულაციების პრობლემა არის, ასევე გამოწვევი ფაქტორია ეს ეკონომიკური მდგომარეობა, რაც არის ქვეყანაში. ჩვენთან ადამიანები თამაშობენ მოგების მიზნით და არა გართობის მიზნით, როგორც ეს დასავლეთის ქვეყნებში და მესამე მიზეზად შეიძლება ჩაითვალოს მოქალაქეობრივი თვითშეგნება, ძალიან დაბალი ინფორმირება ამასთან მიმართებაში. და პრევენციებთან დაკავშირებით აი მე გესაუბრებით უშუალოდ რეგულაციებზე, რასაც ეს კომისია ამუშავებს და აი თამარ შეუძლია ისაუბროს ჩვენი ორგანიზაციის როლზე ამასთან მიმართებაში. რეგულაციები ესე ვთქვათ რეგულაციებში იგულისხმება მაგალითად ასაკობრივი ცენზი, რომ გაიზარდოს და 25 წლამდე ადამიანს არ შეეძლოს თამაში, შეიქმნას ერთობლივი ბაზები, ანუ უკვე არსებული ყველაფერი გაუქმდება და შეიქმნება ბაზა, როდესაც მოთამაშეს უნდა ეს თამაშის პროცესის წარმართვა, უნდა მიივიდეს ადგილზე და დარეგისტრირდეს როგორც მოთამაშე. შესაბამისად, ონლაინ სივრცეშიც ვერ შეძლებს თამაშს, თუმცა ეს რა თქმა უნდა არავის არ აქვს ილუზია, რომ ეს რეგულაციები რამე ესე ვთქვათ ძირეულ სურათს შეცვლის, მაგრამ მინიმუმამდე თუ რამე შეუძლია სახელმწიფოს გააკეთოს, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს. ყველაზე ძალიან რაც მომეწონა, ეს იყო შავი სია. შავ სიასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, ანუ ადამიანს მოგეხსენებთ გარკვეულ ეტაპზე აქვს სურვილი იმის, რომ აღარ ითამაშოს, თუმცა მერე ვერ ძლებს საკუთარ თავს და მას შეუძლია მივიდეს, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში გაიშავოს თავი და შემდეგ 3 წლის განმავლობაში უკვე აღარ შეეძლება თამაში და ასევე ოჯახის წევრებს შეეძლება რომ მივიდნენ და აი ამ ძალიან რთულ ვითარებაში, ასე ვთქვათ, სიაში შეიყვანონ თავისი შვილი, რომ ვეღარ შეძლოს დავუშვათ თამაში. ძალიან მომეწონა ეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თავის ცდუნებას ვერ უძლებს ხოლმე და ისევ აგრძელებს თამაშს. რატომ ვერ იღებს მთავრობა სწორედ ამ კანონს? რატომ არ არის მთავრობა, რატომ არ ითვალისწინებს მთავრობა ხალხის აზრს? მივესალმებით ტელემაყურებლებს, ქეთი და მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში. ანუ მე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ საზოგადოებას არ აქვს კონტროლის მექანიზმები და არ აქვს ის ძალა, რომ საჯარო გადაწყვეტილებებზე გავლენა მოახდინოს. ეს წლების განმავლობაში იმ რეფორმების შედეგია, რომელიც ჩაატარა წინა ხელისუფლებამ, მე ვგულისხმობ იმას, რომ საჯარო ინსტიტუტები და ასე ვთქვათ, სახელმწიფო ფლობს ქონებას, ანუ ძალაუფლება რას ნიშნავს, როდესაც გაქვს შესაბამისი ფინანსური რესურსები, შესაბამისი პოლიტიკური რესურსი, ფლობს სტატუს არა, გაქვს ასე ვთქვათ კაპიტალი და ანუ დღეს ანუ საჯარო სექტორი არის ძლიერი და ის დომინანტია, ანუ და დასუსტებულია კერძო სექტორი, ანუ და 9 მილიონი სოციალურად დაუცველი ადამიანები გვყავს, დევნილები გვყავს, ანუ ჩვენ არ ფლობთ იმ რესურსებს, რომ ძალა გქონდეს, ასე ვთქვათ და გადაწყვეტილებაზე გავლენები მოვახდინოთ. შეიძლება ის იცით რა არის, ეს პირდაპირ ეკონომიკურ
საკითხებს უკავშირდება, ჩვენ ვერ გადავედით ეკონომიკური სისტემის, ასე ვთქვათ, რომელიღაც მოდელზე, გაურკვევლობაში ვართ, ანუ სოციალიზმიდან გამოვედით, მაგრამ კაპიტალიზმში ნამდვილად არა ვართ, იმიტომ რომ ჯერ პრივატიზაციის პროცესი, რომელიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს, რომ კერძო მეწარმეობა და ასე ვთქვათ, საშუალო ფენო განვითარდეს და მეწარმეობა გახდეს, ანუ რეალურად ანუ ხალხი ფეხზე დადგეს და ანუ ქვეყანამაც ასე ვთქვათ, შემოსავლები მეტი მიიღოს. ანუ არ მოხდა განკერძოება იმ ქონების, რომელსაც ფლობდა პოსტსაბჭოთა ქვეყნების დროს, ასე ვთქვათ, კომუნიზმის პერიოდში მიწები, შენობა, ნაგებობები, ანუ ეს არის ეკონომიკური აქტივები, რომელსაც სახელმწიფო ფლობს, რომელიც არ არის ჩაშვებული ეკონომიკურ აქტივობაში და გამოუყენებელი რესურსებია და ამ რესურსებით, ანუ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, დომინირებს და ხალხი მასზეა დამოკიდებული, ანუ არჩევანსაც ვერ ვაკეთებ ჩვენ. თითქოს სახელმწიფოსაც აწყობს ეს, რომ ადამიანები დამოკიდებულები იყვნენ, მომლუდინი იყვნენ, ანუ თევზის ჭერის მომენტია, რომელსაც ჩვენ არ გვასწავლიან, ანუ გვაწვდიან თევზებს, ეს წინასაარჩევნოდ ხდება ხოლმე, ძირითადად ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ანუ მუდმივად აი ეს რაღაცა აი ამ ჯადოსნურ წრეში ვტრიალებთ უკვე რამდენიმე წელია და ეს ყველაფერი ეკონომიკას და ეკონომიკურ რეფორმებს უკავშირდება სინამდვილეში. აქვე ანუ იმისათვის რომ ჩვენ გავლენა მოვახდინოთ, ანუ ბალანსი უნდა იყოს კერძო სექტორსა და საჯარო სექტორს შორის და ასევე შუალედურ გოლ შორის არასამთავრობო სექტორი, ანუ საზოგადოების საწყისებზე გაერთიანებები, რომლებიც კონკრეტული სოციალური ჯგუფების ინტერესებს იცავენ, ანუ ძალთა თანაფარდობა უნდა იყოს, რომ ერთმანეთი ვაკონტროლოთ და ერთ გადაწყვეტილების მიღებებზე გავლენები მოვახდინოთ. სამწუხაროდ ჩვენ ეს რეალობა და ეს მდგომარეობა არ აგვაქვს. ამიტომ გვაქვს ჩვენ შემოდებული კანონპროექტები, რომელიც გადადებული, ასე ვთქვათ, ну ეხლა ეკლესია მარიხუანაზე, ეკლესიას ძალა აქვს, კი მოხდა მისი დისკრედიტაცია, მაგრამ მაინც გააჩერა ეს პროცესი და მთავრობამ შემოდო ეს კანონპროექტი, ასე ვთქვათ, თაროზე, მაგრამ მხოლოდ 2 თვით, მაგრამ მე მეეჭვება, რომ ეს ვთქვათ, საზოგადოებამ იქონიოს ამაზე გავლენა. ამისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ მოგებაზეა დღეს ყველა ორიენტირებული, აბსოლუტურად ყველა ინსტიტუტი, ანუ ის ფასეულობები, რაც არის თანასწორობა, ეკონომიკური სამართლიანობა, თავისუფლება, თუნდაც ეს ყველაფერი მოჩვენებითია დღეს, ანუ ამ ფასეულობების ირგვლივ არავინ არ არის გაერთიანებული. ნებისმიერ საზოგადოებრივ უწყება ყველა არის თვით გადარჩენაზე ორიენტირებული და ასე ვთქვათ, ეკონომიკურ მოგებაზე, ბაზარით, სახელმწიფოც და ყველა აბსოლუტურად თითქმის ყველა სექტორი. არის არაწმინდა კავშირები სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის. ეს ძალიან რთულია ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, მოერიო და ასე ვთქვათ, გაართვა თავი. ალბათ იდეოლოგია უნდა გაშდეს მართლა, რომელი ბიზნესი დაიცავს ამ ფასეულობებს, როდესაც თვითონ პოლიტიკა არ არსებობს, რომ რაღაც ეროვნული თვითშეგნება ან პატრიოტიზმი წამოიწიოს, სულიერი ღირებულებები, ან რითიც აქამდე მოვედი, ჩვენი ისტორია იყოს დაფასებული, რა არის ჩვენთვის პრიორიტეტი, ეს ქვეყანამ ჯერ ვერ ჩამოაყალიბა და მით უმეტეს ბიზნესი ამას, ბიზნესი მოგებაზეა ორიენტირებული და ბაზარზე და ანუ ეს თემები დასალაგებელია სერიოზულად და ადამიანი რო რეალიზებული არ არის დღეს და მას ასე ვთქვათ, თავისუფალ არჩევანს ვერ აკეთებს უკვე ეკონომიკაში, ანუ ის ვერ ახდენს, ან დღეს ტაქსის მძღოლად მუშაობს ექიმი, ვთქვათ, ნებისმიერ სამსახურები რო აიღოთ პროფესიით, თავის პროფესიით ადამიანი არ არის დასაქმებული და აგრესია მოდის სწორედ აქედან, რომ ადამიანი ვერ კავდება, შემოქმედებით უნარს ვერ ავლენს თავის საქმიანობაში, რომელიც მას უყვარს. ის ძალას ვერ მატებს, ამიტომ ამდენი აგრესია, ასე ვთქვათ, უიმედობა, უპერსპექტივობა, ის არ არის რეალიზებული და პერსპექტივას ვერ გრძნობს იმ თემაში, რომელიც მისია. აქედან ძალიან ბევრი პრობლემა ახსენეთ. ვის ხელეწიფება ეს პრობლემები მოაგვაროს? იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ეს არის გულგრილობის თემა და ასე ვთქვათ, საკუთარ ინტერესებზე ორიენტირება და არა აზროვნება. ჩვენ ხო მოსახლეობას გვაქვს არჩევანი გამოვხატოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი გამოვხატოთ არჩევნებზე. ჩვენ შეგვიძლია რომ დავადასტუროთ ეს ჩვენი აქ მინდა მე კიდე ბიუროკრატიაზეც გავამახვილო ყურადღება. არჩევანი რომ გააკეთოს სწორად ინფორმირებული უნდა იყოს. მედია ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ ყველაფერში და მეოთხე ხელისუფლებას ვეძახით და ამ კანონპროექტები უნდა იყოს ისეთი, რომ მედიამ სიცრუე არ ელაპარაკოს, უნდა დარეგულირდეს ეს, რომ ადამიანს სწორი ინფორმაცია მიიღოს. განათლების დონე ძალიან დაბალია, კითხვა არ უყვარს ჩვენ ხალხს, ანუ ადამიანმა რომ დაიმახსოვროს ელემენტარული მეცნიერულად, ანუ 7 ჯერ უნდა მიეწოდოს ადამიანს ინფორმაცია, ანუ რამდენჯერ, ანუ ამ
ამისთვის არ ვიცი, სახელმწიფო უნდა იყოს მზად, ყველა უნდა იყოს მობილიზებული, რომ ასე ვთქვათ, სიცრუეზე და ტყუილზე აგებულ კამპანიაზე ვთქვათ შეცდომით არჩევანი არ გააკეთოს ადამიანმა. ნიჰილიზმის პრობლემაც არის, ანუ იმედგაცრუებულია ხალხი ზოგს არჩევნებზე საერთოდ მისვლაც არ უნდა. ეს ცალკე თემაა, რომელიც შეიძლება შეგნებულად ხდება ეს მომენტი და შეგნებულად კეთდება, იქიდან გამომდინარე, რომ ვინც კი ძალაუფლების ტკბობას იგრძნობს და მოვა ხელისუფლებაში, ანუ ეს არ უნდათ ამის დათმობა და ხელისუფლებიდან წასვლა. ამას ძალიან დიდი ნებისყოფა უნდა, რომ ეს დათმოშენ. ემპათიის გზნობას დავკარგეთ, არავის არ უნდა გაუგოს გაჭირებულ ადამიანს, რომ შევიდეს მის მდგომარეობაში, მოსმენაც კი არ უნდათ, რომ პრობლემები მოისმინონ და გაიზიარონ. ძალიან ბევრი პრობლემაა და ძალიან დიდი თემაა, რომ ამას ერთი ეთერიც კი არ ეყოფა. მადლობა ლელა. სწორედ კარგი მიმართულებისთვის შავ ბაზარს არ მინდა რომ შევეხოთ. ძირითადად აზარტული თამაშები ასოცირდება შავ ბაზართან, ფულის გათეთრებასთან. სანდრო, თქვენ ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? მე უფრო ეკონომიკურ შრეში მინდა განვიხილო ეს ყველაფერი და ცოტა უფრო გლობალურად შევხედოთ და ასევე შევაჯამო ჩემი კოლეგების ნათქვამი. სინამდვილეში ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ჩვენ ვართ ღარიბები. ჩვენ ვართ ღარიბები, არ არის განვითარებული ეკონომიკა და შესაბამისად ადამიანი გასართობად კი არ მიდის იქ, სადაც მიდის, არამედ მიდის იმისთვის, რომ რაღაც თანხა გამოიტანოს უკან. ჩვენ გვჭირდება რეგულაციები, თუმცა ჩვენ გვჭირდება სწორი რეგულაციები და ცოტა რეგულაციები. რატომსაც კი მთავრობა შეეცდება იმას, რომ ხელი აფათუროს ამ ბიზნესში, მიიღოს წილები და ჩვენ გვახსოვს საჯარო სექტორიდან მილიონე გადასulis კერძო სექტორში საჯარო მოსამსახურეები და შემდეგ გამილიონერებად გადაქცეულები. რატომსაც კი მთავრობა შეეცდება რომ დააწესოს არასწორი რეგულაცია, ეს ბიზნესი იმ წამსვე გადავა შავ ბაზარზე და ვიცით ყველამ შავი ბაზარი რასაც ეწოდება 90-იანი წლებიდან ხელზე დამძლავება და ასე ვთქვათ კერძო არაოფიციალურ პირებთან ასე ვთქვათ მრავალი ოჯახი გაუბედურებულა ამით. ეს ყველაფერი ხდება იმით რომ ჩვენ არ გვაქვს დასაქმების საშუალება, ჩვენთან არის მაღალი ფასები, მაღალი გადასახადები, სოციალური ფონი არის მძიმე და მოკლედ ვართ ღარიბები. მთავარი მითები გვაქვს ასევე ეკონომიკური განვითარების შესახებ საქართველოში, რომ ჩვენი ვალუტა ბორჯომს უნდა მივაბათ და ასე გამდიდრებით, საქართველოს რესურსები გადაგვარჩენს, რომელიც არც ნავთობი გვაქვს და არაფერი სოციალიზმი და ფულის თანაბრად განაწილება გადაგვარჩენს. ჩვეულებრივი არსებობს ფორმულები ეკონომიკაში, რომელიც მიგვიყვანს სწორ განვითარებამდე, ხო? არ არსებობს ესეთი გზა, 7 გამოსავალი, 5 გამოსავალი, 1 გამოსავალი, რომელი ავირჩიოთ აქედან. გამოსავალი არის ერთი. ან ჩვენ ვიქნებით ეკონომიკურად ძლიერები, ყველა ამ პრობლემაზე რაც ჩამოთვალეთ, პასუხი არის ერთი, ეს არის ეკონომიკური ძლიერება. თქვათ, არის მითები, რომ ეს სოფლის მეურნეობა გადაგვარჩენს, არამედ სხვა. არა, ეს არის ხალხი, ხელისუფლების წყარო არის ხალხი და მხოლოდ თავისუფალი ხალხის მუშაობა გადაგვარჩენს ჩვენ. იგივე როდესაც სანდრო, ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი დარგია ჩვენს ქვეყანაში, თუმცა თუნდაც გორი ვახსენოთ, იქ ვაშლი მოდის, ძალიან ბევრი კახეთში მოდის ყურძენი, რითაც შეგვიძლია რაღაცა ეკონომიკა ამით ავამუშაოთ და გავაძლიეროთ. დღეს განვითარებულ ქვეყნებში, დასავლურ ქვეყნებში სოფლის მეურნეობის წილი ეკონომიკაში არის 3%, საქართველოში არის 8%. ვარაუდობთ, რომ შემდეგ იქნება 9%. რაც სოფლიო რაც უფრო ვითარდება ეკონომიკურად, სოფლის მეურნეობის წილი უფრო მცირდება ეკონომიკაში და ეს ჩემი აზრით არის კარგი. იმიტომ რომ ვაშლი კარგია, მაგრამ ეკონომიკას ვაშლი ვერ განვითარებს, ეკონომიკას განვითარებს სერვისის სფერო, დღეს რაც არის თანამედროვე 21 საუკუნის მიღწევები, ინოვაციები და ასე შემდეგ. მაგალითად რესურსები რო ვთქვათ, ავიღოთ მაგალითი რომ რესურსები, ეს არის საქართველოს რესურსი, ხო, იგივე ვაშლი. ვენესუელი სოციალისტური მიდგომები რო ავიღოთ, სუფთა ვენესუელის მოსახლეობა თითოეული არის 500.000-ის ფლობელი. საერთოდ არაფერი რო არ გააკეთონ. მათ აქვს ნავთობის იმდენი მარაგი, რომ შეუძლიათ საერთოდ ფეხი-ფეხზე გადაინონ, არაფერი არ აკეთოთ. ეს ხალხი დღეს წარმატებულად დგას ტუალეტის ქაღალდის რიგში. იმიტომ რომ იქ არ არის თავისუფალი ეკონომიკა და ისევე როგორც ხვდები, თვლიან რომ სოფლის მეურნეობა განავითარებს მათ ეკონომიკას. სოფლის მეურნეობის წილი დღეს უნდა ვთქვათ, რომ უნდა იყოს არა უმეტეს 4-5%-ისა.
რადგან უნდა გაიზარდოს ეკონომიკა და სხვა სფეროები, რომლებიც დღეს მსოფლიო ეკონომიკაში გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სოფლის მეურნეობა. მაგრამ ის პროდუქცია ნედლეული სახით, რაც გვაქვს იგივე სოფლის მეურნეობაში, ამისი წარმოება თუ მოხდება, წარმოებულ პროდუქციას აქვს საექსპორტოდ უფრო მაღალი ფასი და რა თქმა უნდა ამ კუთხით შეგვიძლია განვიხილოთ ჩვენი რესურსი. ნამდვილად არ ხდება იმ რესურსის გამოყენება, რაც გვაქვს თუნდაც სოფლის მეურნეობით, ანუ მხოლოდ ეს მიმართულები და ამ მიმართულებით ნამდვილად ვერ მოხდება ეკონომიკის განვითარება, თუმცა არის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი 3% და 4%-იც არის მნიშვნელოვანი, თუ მოხდება წარმოება და სამწუხაროდ საწარმოები და წარმოების პროცესი ჩვენთან ძალიან დაბალ დონეზე არის და ამ კუთხით გვჭირდება ძალიან ბევრი მუშაობა. წარმოება თამაში ვერ განვითარდება, სანამ მოსახლეობას დააწყება სახელმწიფო სახელმწიფო ჩვენი აპარატი. ხელისუფლების განცხადება, როცა 5%-იან, 6%-იან ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობენ. ანუ ეს არის ჩვენი მოსახლეობის თვალისახვევა, თუ ვერ მივხვდი რა არის. 5%-იანი ზრდა რეალურად ჩვენ გვაქვს, მაგრამ 5%-იანი ზრდით 50 წელიწადი ჩვენ ვერ დავეწევით ევროპას და მე არ ვეთანხმდები გამოთქვას, რომ მთავარია ჩვენი შვილები ცხოვრობდნენ კარგ ქვეყანაში. მე მინდა რომ ცხოვრობდე პირველ რიგში კარგ ქვეყანაში. და საქართველოს ეკონომიკა დაახლოებით მთლიანად რო ავიღოთ არის 30 მილიარდი დოლარი. როგორ შეიძლება წარმოების განვითარებაზე და ბიზნეს სექტორზე ვილაპარაკოთ, როდესაც 30 მილიარდიდან 11 მილიარდამდე არის მთავრობის ბიუჯეტი აქედან. ანუ 3.5 მილიარდს გვაქვს 30 მილიარდი მთლიანად, მაგრამ ამ 3 ლარიდან რო ვთქვათ 1 ლარი მიაქვს მთავრობას. გამოსავალს რა შეხედავ? როგორ უნდა ვიცხოვროთ კარგად? თავისუფალი ხალხის სწორ არჩევანში, ნაკლებ რეგულაციაში და სწორ გადაწყვეტილებებში. ადამიანები იმით განსხვავდებით ცხოველების აღარ უშვებთ ეფექტურად შეცდომებს და ამ შეცდომებზე ვსწავლობთ. ეს შეცდომები არის ჩვენი ისტორიის ნაწილი, ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ეს შეცდომები დაუშვით და გადავაბიჯოთ ამ შეცდომებს. ძალიან კარგი სტუმრები მყავხართ და მაინტერესებს, როგორ ქვეყანაში ისურვებდი ცხოვრებას. როგორი ქვეყანა გინდა იყოს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში განვითარებული, რომ არ იყოს ასეთი დაბალი, ანუ უმუშევრობა არ იყოს ასეთი პრობლემა, სიღარიბის დონე მას დაიწიოს მაქსიმალურად და ყველა ადამიანი იყოს თავის სფეროში დასაქმებული და როგორც ქალბატონმა ლელამ აღნიშნა, ექიმები ტაქსისტებად არ მუშაობდნენ, მუშაობდნენ ექიმებად. თუმცა მაინც მინდა რომ აზარტული თამაშების თემა შევეხო. ქალბატონმა ლელამ და სანდრომ ახსენეს სოციალურ-ეკონომიკური ფონი. ეს თქვა ჯაჭვური ბმა არსებობს, ზოგადად ყველაფერი ესე ცალკე დამოუკიდებლად არ ხდება, ყველაფერი რაღაციდან გამომდინარეა და რეგულაციების დამყარება ძალიან კარგია, თუმცა ჩვენ უფრო ღრმად უნდა ჩავიხედოთ პრობლემაში და აი ეს ფუძე გავაანალიზოთ, თუ რეალურად საიდან მოდის ეს პრობლემა, რატომ მიდის ამდენი არასრულწლოვან 15 წლის ბიჭს რატომ უნჩნდება იმის სურვილი, რომ ითამაშოს ონლაინ აზარტულ თამაშებში. სხვათა შორის მედიაც დიდ როლს თამაშობს, იმიტომ რომ ეს უცნაურ აღნიშვნას გავაკეთებ, რომ დაუკვირდეთ თუნდაც რეკლამებს, აი თუნდაც რაღაც რეკლამის სახით არ დავასახელებ კონკრეტულ ბრენდს, მაგრამ აი მოიგე ეს, იყიდე ეს, მიიღე მეორე უფასოდ. ანუ გამოიმუშავე კი არ არის message box-ი, რომ შენით მიაღწია. ყველაფერი არის მოიგე, იქნებ რაღაცა ამოგივიდეს, აი ამდენი მილიონი თამაშდება, ხვდებით და ეს ყველაფერი ქვეცნობიერში ილექება და ქალბატონმა ლელამ ასევე აღნიშნა, რომ განათლების მაღალი დონით ზოგადად საზოგადოება არ გამოირჩევა, რაც ძალიან სამწუხარო ფაქტია და ელემენტარულად მედია სივრცის საშუალებით მაინც უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცა სერიალების მაგივრად იქნებ ინტელექტუალური გადაცემები შევიმუშაოთ და ამით მაინც ავამოღლოთ შეგნებადობის დონე, როგორც მაკამ ახსენა საზოგადოებაში, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს საშუალო განათლება მაინც აქვს მიღებული, ნორმალურ სოციუმში არის აღზრდილი და ანუ ადეკვატური პიროვნება და სამუშაო გააჩნია თუნდაც რომ თვიდან თვემდე მიაღწიოს ნორმალურად და გაჭირვებაში არ იყოფებოდეს, არ ამგონია მას გაუჩნდეს არსაიდან ესე სურვილი რომ წავიდეს და ითამაშოს, იმიტომ რომ როგორც მაკამ აღნიშნა, ევროპაში გასართობად თამაშობენ, საქართველოში კი იმისთვის რომ რაღაცა ფული იშოვონ მაინც. დიდი მადლობა. საქართველოს მდგრადი განვითარების ასოციაციის თავმჯდომარე მაკა ტოხიშვილი, თამარ პატარაია, ამავე ორგანიზაციის წევრი, ლელა გულედანი დამფუძნებელი, ამავე ორგანიზაციის და სანდრო თორდია, სწორედ ამ ორგანიზაციის წევრი, დიდი მადლობა რომ ხართ, გადაცემის სტუმრები, ვამაყობ რომ სწორედ ესეთი ახალგაზრდები და ესეთი მომავალი ყავს საქართველოს. დიდი მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ, მე ჟურნალისტი ქეთი შერგელაშვილი ვარ, არ გადართოთ წინ დღის სტუდია გელით, რომელსაც მაცეცო კალხოკიძე